მოგესალმებით. დღეს საუბრობთ ვერბალურ კომუნიკაციაზე. რეალურად მთელი მსოფლიო არის შეშფოთებული იმით, რომ ბავშვებს გაუჩნდათ ვერბალური კომუნიკაციის პრობლემა. ანუ რას ნიშნავს? საკუთარი აზრის გამოხატვის პრობლემები გაჩნდა, იმიტომ რომ ბავშვების ურთიერთობები ძირითადად უფრო მეტწილად გადავიდა წერილობითი ფორმით. ეს არა მხოლოდ აკადემიურ ფორმებს ეხება ნიკოლოზ, არამედ ზოგადად მეგობრებთან ურთიერთობაც კი წერილობითი ფორმით არის და ემოციების გამოხატვას კი ძალიან ხშირად კი და ძირითადად ხდება ამ ეგრეთ წოდებული ემოჯიების სახით, სადაც შენ კი გამოხატავ შენს ემოციას, მაგრამ თითქოს იმდენი არ გაქვს ჩადებული, ერთი პატარა ღილაკზე ხელი დადება არის საკმარისი, რომ თითქოს უთანაგრძნო, გაუღიმო, მოიწყინო, გაბრაზდე და ასე შემდეგ. მოკლედ ეს მთელ რიგ პრობლემებს გამოიწვევს, ამბობენ. ეხლა თიკა ბოდიში გაწყვეტინებ, არათუ ლაპარაკი ტექსტის წერაც ეძარება და ამ ეგრეთ წოდებულ სმაილებით და ემოჯიებით აყვებიან ამბავს, გავგიშდი. ხო, აი ეგ არის გარკვეული პრობლემა, მაგაზე აუცილებლად ვისაუბრებთ, მაგრამ აუცილებლად ვისაუბრებთ გამოსავალზე, რა შეიძლება იყოს გამოსავალი, ამის შესახებ თინათინ ცერცვაძე შემოგვიერთდება ჩვენ და დეტალურად გვეტყვის, რამ შეიძლება ჩაანაცვლოს ეს მხოლოდ წერილობითი ურთიერთობა, როდესაც წერილობით ტესტებზე არის გადასული ძირითადად სწავლებას და ასევე ურთიერთობას, მაგრამ ძალიან დრამატული რომ არ იყოს ეს ყველაფერი, ცოტა მხიარული ვიდეო მინდა შემოგთავაზოთ. კარგა ხნის წინ სოციალურ ქსელში გამოჩნდა ერთი ბიჭუნა, რომელსაც გაკვეთილი ჰქონდა, მე ხომ მინდა ვთხოვ რეჟისორს გვაჩვენოს, დიახ, თქვენ უყურებთ ამას. აი ესეთი ვიდეო, სადაც ფიზკულტურის გაკვეთილი უტარდებათ ბავშვებს ასე ონლაინ რეჟიმში. ძალიან საყვარელი და მხიარული კი არის და ერთი შეხედვით სასაცილოც, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ფიზკულტურის გაკვეთილი აი ამ პირობებში, ამ ონლაინ რეჟიმში განსაკუთრებით მნიშვნელოვანი გახდა. აი ხა შეგვიძლია მოვუსმინოთ როგორ მიდის ეს პროცესი. ძალიან საყვარელია ეს ბიჭუნა, ვარსკვლავი გახდა სოციალური ქსელი შეიძლება ითქვას, მაგრამ ასევე სკოლის გარდა პრობლემები ჩნდება ხოლმე ზოგადად სახლშიც და პირველივე დღიდან თუ კი ვინმეს პრობლემა გაუჩნდა, ეს იყო მცირეწლოვანი ბავშვები, როგორ დავაკავოთ სახლში. ეს იყო ძალიან დიდი პრობლემა და მე აღმოვაჩინე გავიცანი შესანიშნავი ტყუპები 2 წლინახევრის ნოა და თაისია, რომელთა გაძლებაც რთული კი არის სახლში, მაგრამ დღესასწაული და მოდით ვნახოთ. ნახევრისები მარტივი არ არის ამ პანდემიის პერიოდში თან ვერ ვასეირნებთ, ცხრის ნახევარზე იღვიძებენ, შემოვლენ, გამოგვიძებენ, დაიყვირებენ და გარბიან. თქვენ წარმოიდგინეთ რა რთულია პანდემიის პირობებში ჩაკეტილ სივრცეში ორი ბავშვი გაზარდო, ნუას ბიჭს უყვარს ძალიან სკუტერი, ველო, ესეთი რაღაცეები და ალბათ სავარაუდოდ 1 კილომეტრს მაინც დადის ამ ორ ოთახს შორის მთელი დღე და ახრიგინე. ეს ვღებულობ ჩვეულებრივად მონაწილეობას აღზრდაში, ნებისმიერ საქმეში ვეხმარები, იქ ბავშვი დაბანა იქნება, იქ განსაკუთრებით დაძინებაზე მაგრად ხალისობ. ყოველთვის მინდა გაფრთხილება გამოთქვა ქალების მიმართ, როგორ ზდიან ქალები 2, 3, 4, 5 ბავშვს. ბავშვი არის ან ხანს უზუნებს, ან ღერის, დადის ულაპარაკობს. ბიჭს მე ვასმენებ ჯას, პირველი სიტყვა სხვათა შორის იყო ბაბუ და მეორე სიტყვა იყო დიზი. ანუ დიზი გილესპირა და დღესაც დიზი არის მაგისტრის მუსიკა, ჯაზი. ბავშვს შეუძლიათ ნახევარი ამის 20 წუთი იჯდეს და აი ესე უსმინოს. ყველაფრით ერთობიან. ეხლა ჩემმა შვილმა დედამისს უყიდა საახალწლოდ პერსასლუტი. მთელი დღე დადის ამ პერსასლუტით და გვის და თვითონ გონია რომ ერთობა და პახოვთ ჩვენ საქმეს გვიკეთებს. ვერ იღლებიან ენერგიას, ვერ ხარჯავენ ვერაფერში. კიდევ ვიმეორებ რომ რთულია რა ჩაკეტილ სივრცეში 50 კვადრატულ მეტრში რო სადმე გათან ახლა ავეჯი წხოდგა სათამაშოებია უამრავი მართალი გითხრა ძნელია, მაგრამ ეს სიზნელია ყველაზე დიდი кайფი რაც ადამიანს გააჩნია. ყველა ოჯახში ყოველთვის უნდა იყოს პატარა რა. ჩემი მოსაზრება ასეთი. ჩაეწერა სანიმუშო ბაბუების საპატიო სიაში შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ ეს არის ბაბუ, რომელიც არის აქტიურად ჩართული ბავშვების არა მხოლოდ ყოველდღიურ ცხოვრებაში, აღზრდაში აჭმევს, აცმევს, აძინებს, არამედ მუსიკასაც ასმენებს და პირველი სიტყვა დიზი იყო, დიზი გილესპის პატივსაცემად. მოკლედ ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია ეს და მოდით ახლა გადავიდეთ კიდევ უფრო სერიოზულ თემებზე და მოდით სკოლაში შევიდეთ. ვნახოთ პედაგოგებს როგორ ენატრებათ მოსწავლეები და
რას ფიქრობენ ისინი? აი მსახიობს რო ენატრება დიდი ხანი რო არ დადგება სცენაზე და სცენის სუნი რო ენატრება, ისე ენატრება სკოლის სუნი. მოძრაობა გაკვეთილზე, ცოცხალი კომუნიკაცია, სპექტაკლების დადგმა, მრავალი აქტივობის ჩატარება, ეს მენატრება. კი, ონლაინ კეთდება ეს ყველაფერი, ოღონდ სხვა ფორმატით. არ არის სიცოცხლე. რო შევედი სერიალ კლასში, რა თქმა უნდა, პირველი აი ეს სად არიან ჩემი ბავშვები? მოციმციმე თვალები მენატრება. ყველაზე მეტად მენატრება ბავშვების ფიქრი და ღიმილი. ჩემ ცხოვრებაში ძალიან ცოტა რამ მინახავს ბადალი იმისა, როდესაც ვუყურებ ბავშვი როგორ ფიქრობს. ვითომ რომ გაბრაზებული ვარ, ღიმის ვერ ვიკავებ და ბავშვებიც რომ ხვდებიან. რომ საბოლოო ჯამში არ ახარ გაბრაზებული და შენთან ერთად რომ იცინიან. ძალიან მენატრება ეს გულიანი სიცილი ბავშვების. ერთი სული მაგ როდის გნახავთ ისევ და მეთქვით რომ ვა ჭუმბურ როგორ წააგო ჩელსიმ და ჭუმბურ ესე და ჭუმბურის სკოლაში მენატრება ყველაზე მეტად ის ენერგეტიკა, რაც აქვს ზოგადად სკოლას და ის ემოციები, რასაც ვიღებ თითოეული ბავშვისგან, აი საშინლად მენატრება. აი ეს ენატრებათ პედაგოგებს და ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც გაკვეთილი მათემატიკის გაკვეთილი მაგალითად იწყება არა იმით აბა ბავშვებო რა ისწავლეთ და რა დაწერთ, არამედ მოიგო თუ არა ჩელსიმ და საერთოდ რა ანგარიში დამთავრდა. მოკლედ ამითი ურთიერთობები ლაგდება ხოლმე ძალიან კარგი მოსწავლეებსა და პედაგოგებს შორის და ხშირად მე მოსწავლეები არავითარ შემთხვევაში არ აცდენენ და არც აფუჩეჩებენ ასეთი პედაგოგების გაკვეთილებს. მოკლედ ამაზე აღარ გავაგრძელებ საუბარს. განათლების ექსპერტი თინათინ ცერცვაძე უნდა მოვიყვანოთ სტუდიაში. თინათინ გთხოვთ, მობრძანდით და უკვე დეტალურად ვისაუბროთ იმის შესახებ, თუ რა პრობლემები გვაქვს და რა პრობლემების წინაშე ვართ აი ვერბალური კომუნიკაციის თვალსაზრისით. მართლა ასე ძალიან უჭირთ უკვე საკუთარი აზრის გამოთქმა ბავშვებს. მოგესალმებით ყველას. მიხარია ძალიან რომ ხედავთ პირისპირ. კარგია რომ გვაქვს აქ რეგულაციებით ამის შესაძლებლობა. საინტერესო ნოტით დავასრულეთ და მართლაც ასეთი შემართებაა, მე ვფიქრობ მთელს საგანმანათლებლო სივრცეში და ეს გარკვეული თვალსაზრისით სასიამოვნოა, ხო, როდესაც ბავშვებს სკოლა ენატრებათ და მასწავლებს ესეთი მომენტი და ესეთი განცდებით არ ვიყავით განებივრებული აქამდე და პანდემიას ალბათ ამას უნდა ვუმატლოდეთ გარკვეულწილად. მე ვფიქრობ, რომ ის მძიმე ფონი, რაც ჩვენ გვაქვს და რაც მოიტანა ამ პანდემიამ აისახა ცხადია განათლების მიმართულებით ყველგან და მოსწავლეებზე განსაკუთრებით და ძალიან აქტუალური თემა წამოჭერით ახლა თქვენ, რასაც ქვია კომუნიკაცია, ხო? აი რას უჩივიან ყველაზე ხშირად, თუნდაც მასწავლებლებიც ან ის მუხტი, რომელიც არ არის, ხო, ჟრიამული, რომელიც არ არის და რა არის ამისი მთავარი გამოწვევი მიზეზები, ვფიქრობ, რომ ამას სერიოზული კვლევები ჭირდება, თუმცა ბევრი რამ შეუიარაღებელი თვალით ჩანს და ჩვენ ამ შემთხვევაში როგორც ორგანიზაციას, რომელიც განათლების მიმართულებით უწყვეტად ამ პანდემიის პერიოდშიც მუშაობს, ბევრი რამ შეგვიძლია რომ ვთქვათ და რაც აღმოვაჩინეთ, რაც მოვიკვლიეთ და რაც დავინახეთ. აღმოჩნდა რომ მოსწავლეებს აქვთ ძალიან მაღალი შფოთვა ახლა კონტაქტებთან დაკავშირებით. ეს არ ეხება მხოლოდ იმას, თქვენ საინტერესოდ განიხილავდით, მხოლოდ მოზარდებს შორის ურთიერთობას და მხოლოდ მასწავლებელთან პირისპირ ურთიერთობას. მთელი საგანმანათლებლო სისტემა საქართველოში და არა მხოლოდ საქართველოში გახდა ისეთი, რომ უფრო მეტად არის არავერბალურ კომუნიკაციაზე გადართული. ანუ ბავშვებს უწევთ დაწერა და დაწერილი, ასე ვთქვათ, ჩაბარება და ისინი უამრავ საფეხურს ასე გადიან. კლასიდან კლასში, სკოლის დამთავრების შემდეგ, გარკვეული ეტაპების დასრულების შემდეგ, უმაღლეს სასწავლებლებში და ასე შემდეგ. ანუ უწყვეტად მათ ამოწმებთ, ასე ვთქვათ, რა იციან და როგორ იციან, ოღონდ ისე რომ ხმას არ ვაღებინებთ. და ეხლა წარმოიდგინეთ ყველაფერს რო თავი გავანებოთ, რა სტატუს quo-ც ახლა გვაქვს. ერთის მხრივ ასეთი სისტემა, რომელიც ჩვენ გვაქვს ჩვენს ქვეყანაში და არა მხოლოდ ჩვენთან, მეორეს მხრივ გაჯეტური სამყარო, რომელიც ამ პროგრესმა და ცივილიზაციამ მოიტანა და მესამე ყველაზე მძიმე კულმინაციური, ჩემი აზრით, ეს ბოლო წვეთი იყო ახლა რაც აღმოჩნდა, ეს არის პანდემია, რომელმაც კიდევ უფრო მეტად ხელი შეუწყო აი ამ რესოციალიზაციას, ანუ სოციალიზაციის პრობლემები გაჩნდა. აღარა აქვთ კომუნიკაცია, აქამდე კლასელს ისე მაინც დაელაპარაკებოდა, გაივლიდნენ, გამოივლიდნენ, მასწავლებელთან კონტაქტი ექნებოდა. ახლა ეს აღარ არის და მასწავლებლები იძულებული არიან ამ სტანდარტების დაცვით დისტანციურად ვინც როგორ ახერხებს ეს ცალკე საკითხია და ცხადია რომ დისტანციური სწავლება ვერ ანაცვლებს პირისპირ სწავლებას, მაგრამ ჩვენ უნდა მოვიფიქროთ რომ ის გავხადოთ უკეთესი იმ მოცემულობაში რომელშიც ვართ. რა შეიძლება მოვიფიქროთ, თინათინ, მაგრამ მანამდე უბრალოდ აი რეალობა რა არის ბოლოდროინდელი კვლევებით რომ უჭირთ ასე ძალიან. დიახ, აი რა უჭირთ, არის ესეთი შემთხვევები და ჩვენ ძალიან გვინდა რომ ვიკვლიოთ ახლა ეს მიმართულება, შფოთვის დონე მოიმატა
როდესაც თუნდაც დისტანციურ რეჟიმში კარგად მუშაობის პროცესს გულისხმობ. ეხლა როდესაც მეტნაკლებად გამართული აქვს მასწავლებელს და მოსწავლეს ყველაფერი, ბავშვებს ძალიან მოემატათ შფოთვა გაკვეთილის ჩაბარების, მოყოლის ან საერთოდ სიტყვით გამოსვლის თვალსაზრისით და აი ეს სიტყვით გამოსვლის პრობლემები, რომლებიც ახლა მთელ მსოფლიოში ბოლო 10 წლეულია ძალიან აქტუალურია, ამბობს, რომ აი არსებობს ესეთი ფობიებიც კი, რომელიც არის საჯაროდ სიტყვით გამოსვლასთან დაკავშირებული, ანუ საზოგადოების წინაშე გამოსვლასთან და ძალიან მაღალი პროცენტია. დღეს 90%-ზე მეტს აღწევს სხვათა შორის ეს შფოთვა. ნუ ვის რა ხარისხით, მაგრამ მაღალი პროცენტია. მოსწავლეებში ეს ახლა კიდევ უფრო მომატებულიც იქნება, მეტი რაღა უნდა იყოს ამ შემთხვევაში. დიახ. და აი იცით როგორი შემთხვევებია სომატურ დონეზე გამოვლინებები, აი თქვათ ოფსას ხავთ, ყელი უშრებათ, ვეღარ საუბრობენ. გადაჩვეულები არც იციან ეს იგი. და ეხლა წარმოიდგინეთ, ერთის მხრივ მასწავლებელმა როგორ ჩაატაროს დისტანციურად, როგორ გამართოს, როგორ მიიზიდოს, ყველაფერი რომ წააწყოს სტანდარტით, მას არ მოეთხოვება, რომ ბევრი ალაპარაკოს, ასე ვთქვათ, მოსწავლე. და აი ამ კომუნიკაციის ფორმამ, როცა ბავშვს შეუძლია კამერაც გათიშოს, მიკროფონიც, რაღაცზე ისაუბროს. დაწეროს და ტესტები შეავსოს და ბავშვები ფოტოებს უღებენ დავალებებს, აგზავნიან სხვადასხვა ფორმით, ანუ სტანდარტებს იცავენ მეტნაკლებად რა, მაგრამ ეს კიდევ უფრო ამძიმებს სიტუაციას. როდესაც ჩვენ შევნიშნავთ ბავშვს, ან პედაგოგი შენიშნავს, ან მშობელი, რომ ბავშვს მართლა აქვს ესეთი გამოხატული შფოთვა, როგორ შეიძლება ხელი შევუწყოთ რა უნდა გავაკეთოთ? ეხლა ძალიან რთული არის ერთი რომ მშობლებმა მაქსიმალურად უნდა იზრუნონ და მასწავლებლებმაც რა თქმა უნდა რომ ჩართონ კონტაქტში შემოიყვანონ ასე ვთქვათ ბავშვები რაც ურთულესი ეს სათქმელად ძალიან ადვილია მაგრამ განსახორციელებად აი ყველა ვიცით იმიტომ რომ ისედაც იკეტები ან დღესდღეობით ალბათ გადამწყვეტი არის ის რომ აი ამ დისტანციურ რეჟიმში ის მასალა მაინც გაიარონ ეს არის რაღაცა პროგრამა მინიმუმი თუ მაქსიმუმი და აი ამ უნარების განვითარება რაღაცნაირად გადადის მეორე პლანზე აი ეს არის აი რას მოვიმკით პანდემიის შემდეგ ერთ-ერთი ეს ან რო ვამბობთ რომ სოციალიზაციის პრობლემა ექნებათ რატო უნდა გავხსნათ სკოლები და ასე შემდეგ ეს არის შფოთვა რომელიც ისედაც თან დაერთო მოსწავლეებს ეხლა წარმოიდგინეთ არავინ არ საუბრობს რატომღაც იმ შფოთვაზე რომელიც აქ მოზარდებს რასაც ისმენენ და რას ისმენენ ანუ ჯერ მარტო სიკვდილიანობის მაჩვენებელი რო ავიღოთ და მარტო საქართველოში ეხლა ვერავინ ვერ გამოაპარებს მათ რომ ასეთი მაღალია და ვერავინ ვერ დააჯერებს მათ რომ საშიში არ არის ეს ვირუსი იმიტომ რომ პირიქით ხო სულ ამის შემოცარ ტელევიზორი სულ რომ არ ჩართოს გარშემო სულ ეს სიტუაცია ამიტომ შფოთვა ისედაც მომატებული აქვს ამაზე არავინ არ ფიქრობს სამწუხაროდ რა რომ ამის გამო შფოთავენ ახალგაზრდები ამას ერთვება კიდევ შფოთვა რომელიც აი ამ კომუნიკაციასთან არის დაკავშირებული და აი რა აქტივობებია აი ჩვენ ახლა საბედნიეროდ გვაქვს ესეთი პროექტი ვიცით ალბათ ყველამ კარგად დებატები უკეთესი განათლებისთვის რომელიც ძალიან მიხარია რომ აი მისწრებასავით იყო და მიხარია რომ აი გუდავაძე პატარკაციშვილის ფონდმა ამის შესაძლებლობა მოგცა ჩვენს და ჩვენს რაღაცა დარაზმულები შევხვდით აი ამ პანდემიას სადაც გვიწევს დამატებითი აქტივობებისთვის განსაკუთრებული ზრუნვა, როდესაც ბავშვებთან გვაქვს ურთიერთობა და აი ეს დებატები, რომელიც ცალსახად სიტყვით გამოსვლასთან არის დაკავშირებული და პირველად ნაბიჯებს ადგმევინებს მოსწავლეებს, არის ყველაზე თვალსაჩინო მაგალითი ხოლმე ჩვენთვის, როგორც წყურიათ მათ ეს ყველაფერი. აი არ აცდენენ მაგალითად არასდროს, ყოველთვის რთავენ კამერებს, რაც აი ყველა პედაგოგი დამერწმება იშვიათია. მათ ყოველთვის უნდათ რომ შემოვიდნენ, აი ინფიცირებული მოსწავლეები. ინტერნეტმა გამიჭედა არის შემთხვევები არ არის. ინტერნეტს საგანგებოდ ამზადებენ, გაჯეტებს ტენიან ყოველთვის რომ გამეთიშა არ მოხდეს მსგავსი რამ. როგორ ახერხებთ მოტივაციას ასე ბავშვების და თან ახლა არ გეგონათ რომ ლაპარაკობდე ელიტარულ სკოლებზე, ამ მხოლოდ სოციალურად მაღალ ფენაზე, აქ საუბარია მაღალმთიან რეგიონებზე, აქ საუბარია სოფლის სკოლებზე, სადაც ინტერნეტის წვდომაც კი გართულებულია ხოლმე და ჩვენ სულ ვცდილობთ რომ მაქსიმალურად დავეხმაროთ და მოტივაცია ისეთია რომ ინფიცირებული მოსწავლეები გვერდთვებიან არა ერთხელ მოსწავლეები რომელთაც ოჯახში არაერთი მოსწავლეა და რთულია ხოლმე ამ განრიგის შედგენა. ეს ხდება დებატების კლუბში და მაღალმთიანი რეგიონი ახსენე და ონიდან ჩავწერე პედაგოგი მე, თეონა შერაზადიშვილი და მოდით ნახოთ, მოусმინოთ თეონას, რას გვეუბნება და როგორ არიან ონელი ბავშვები ჩართულები. იმდენად მოსწონთ მოსწავლეებს თვითონ ეს პროცესი დებატების ჩვენი შეხვედრების კლუბის შეხვედრები რომ მიუხედავად იმისა რომ დატვირთული არიან და ეს ონლაინ გაკვეთილებზე უწევთ დასწრება დღეების განმავლობაში და შაბათ დღეს გვაქვს შეხვედრები დანიშნული როცა თავისუფალი დღე აქვს შეხვედრის გაცდენის საშუალებას არ მაძლევენ აი რაღაც რომ იყოს თქვა გადამჭირდეს დროის გადაწევა ითხოვენ ამ შეხვედრებს დამატებით სურთ კიდევ დღეების დანიშნა იმიტომ რომ სრულიად სხვაგვარი ესეთი არაფორმალური გარემო ხდება და გარდა ამისა აცნობიერებენ რამდენად მნიშვნელოვანია ის ცოდნა რომელსაც იღებენ აი ყველაზე დიდი მნიშვნელობა რასაც ენიჭება
დებატების პროცესში ეს არის კომუნიკაციის სწორი ფორმის წარმართ. კამერები მუდმივად ჩართული უნდა გქონდეთ. ეს არის ერთ-ერთი მოთხოვნა. ანუ კომუნიკაცია ეს სწორი ფორმით უნდა მიმდინარეობდეს, უნდა ხედავდე მოსაუბრის სახეს, უნდა იღებდე მისგან, უნდა ხედავდე მის ემოციას, რეაქციებს უნდა ხედავდე მისას. ამას ძალიან არიან მოკლებული, მით უმეტეს აი დღეს საყოველთაოდ ეს ვითარება რაც არის შექმნილი ვითარება გაკვეთილების პროცესში უწევთ კამერის გარეშე ჩართვა, ეს თანამშრომლობითი უნარები ნაკლებად უვითარდებათ და ვფიქრობ, რომ აი ძალიან კარგად შეავსო ეს სიცარიელე ჩემს მოსწავლეებთან დებატების კლუბმა. მე-11 კლასელები არიან, ჩემი სკოლიდან ონის საჯარო სკოლას წარმოვადგენ. 26 მოსწავლე შეირჩა, აი ამ 3 კლასიდან პარალელი კლასები არ ყავს, ამის გათვალისწინებითაც და დღემდე მოგყვებიან ისე, რომ არ გამოკლებია არც ერთი წევრი. 26 მოსწავლე ონის საჯარო სკოლიდან ეს არ არის პატარა. ეს დიდი მაჩვენებელია. და როგორ ერთვებიან ეს სკოლები? აი სხვებს ვინც ახლა გვიყურებს, როგორ შეიძლება ჩაერთოს? მე მაგალითად დიდი სიამოვნებით ჩავრთავდი ჩემს შულს მაგამ ბავშვს. დიახ, როგორ წესი, აი როგორც გითხარით, აი ეს პროექტი აქაც ჩანდა დებატები უკეთესი განათლებისთვის, ზუსტად ამის შესაძლებლობას იძლევა, რომ წინასწარ მოვახდინოთ შერჩევა და ეტაპობრივად გავიაროთ და ხარისხი მაქსიმალურად შევინარჩუნოთ, რაც იმ მოტივაციის განმაპირობებელია, რომელზეც თქვენ საუბრობდით. ეს ნიშნავს იმას, რომ წინასწარ მასწავლებლებსაც ვამზადებთ, მოსწავლეებთანაც გვაქვს შემდეგ ურთიერთობა, აქტივობებში ვრთავთ სხვადასხვა ტიპის და მასწავლებლების გადამზადების შემდეგ უკვე ადგილზე ლოკაციები არის, სადაც იქნება ეს დებატების კლუბები, რომლებიც მუდმივი მეთვალყურეობის ქვეშ მუშაობენ და ამიტომ შეუძლიათ ძირითადად სკოლებმა, მასწავლებლებმა მოგმართონ, ჩვენ ძალიან დიდი ბაზა გვაქვს და დროთა განმავლობაში კონკურსების საფუძველზე ვარჩევთ ხოლმე ყველაზე დაინტერესებულებს. ანუ წინასწარაც ესეთი რაღაცა წერილიც უნდა დიახ, ამიტომ ეს უკვე ჩადებულია ხოლმე, თუმცა მოსწავლეების მოტივაცია მაინც მე მგონია, რომ პროცესიდან გამომდინარე ჩდება და ერთი განსაკუთრებული შემთხვევა გამახსენდა სულ ახლა ხანს მითხრეს, როდესაც ჩვენი ერთ-ერთი კლუბის მასწავლებელი გვიყვებოდა ლონდონიდან, როგორ ერთვება ბავშვი, ის ერთ-ერთი სოფლის სკოლაში სწავლობს და ლონდონში მშობლებთან არის ახლა და ის მუდმივად ერთვება დებატების კლუბის მეცადინეობაზე იმ სოფლის კლუბის მუშაობაში და ეს ძალიან საამაყოა ჩვენთვის და აი ასეთი მიღწევები ნიშანია იმისა, რომ შეიძლება რაღაცები გავაკეთოთ, რაღაც დონეზე მაინც, რომ მოვამზადოთ შემდგომი რეაბილიტაციისთვის, როდესაც გაიხსნება ყველაფერი. ეს არა მხოლოდ დებატები, არამედ სხვადასხვა სახის კლუბები შეიძლება არსებობდეს სკოლებშიც და ნიკოლას რამის თქმა გინდა? არა, გისმენთ განაბული. კლუბებში შეიძლება არსებობდეს, იმიტომ რომ ეს ვერბალური კომუნიკაცია ნამდვილად სწორედ აი ასეთი ურთიერთობებით შეიძლება იყოს ესეთი გამყარებული. და მე როგორც ვიცი, ერთ-ერთი პრობლემა ვერბალური კომუნიკაციის შეფერხების არის გაჯეტები, ხო? და საქართველოშიო თითქოს ამბობენ უფრო მეტად გაჯეტირებული საზოგადოება, ეს როგორ? ეს საინტერესო საკითხია. აი, როდესაც მიდიოდა პოლემიკა იმასთან დაკავშირებით, რომ აი ონლაინ რეჟიმზე გადავიდეთ, არ გადავიდეთ და ჩვენ ხშირად ვადარებდით დასავლეთ ევროპის განვითარებულ ქვეყნებს საქართველოს მდგომარეობას და ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი სარავინ სამწუხაროდ არ აქცევდა ყურადღებას. რატომ არ ვიცი, ალბათ არ არის მოკლეული, კარგად თქო, გულს ვიმშვიდებდი და არა პოპულიზმი. სთან გვაქვს საქმე და ასეთი რამ ხდება, რომ როდესაც ავიღებთ, აი ჩვენ გვაქვს მონაცემები ზუსტად 60,000 მოსწავლე არის დაახლოებით, ვისაც არ აქვს შესაბამისი ელექტრომოწყობილობა დისტანციური სწავლებისთვის, 70,000-მდე არიან, ვისაც შეიძლება ინტერნეტიც არ ქონდეს. რო ავიღოთ ხვედრითი წილით რამდენი მოსწავლეც ყავს საქართველოში პროპორციულად 5-ჯერ მეტი არის იგივე მაჩვენებელი დასავლეთ ევროპის ქვეყნებში. ეხლა რა მიზეზებით ეს ცალკე საკითხია და ცხადი არ ვედრებით მათ ეკონომიკურ მდგომარეობას, უბრალოდ ტენდენციები, რომელიც საქართველოს ჰქონდა სამწუხაროდ ცუდი, ახლა კარგად გამოგვადგა და ეს ცუდი ტენდენცია იყო ის, რომ ბავშვები, მშობლები, ოჯახები გაჯეტებს პირველ ადგილზე აყენებენ საჩუქრებში, შესყიდვებში, განვადებით გამოტანაში, რომლის პრეცედენტებიც არც ქვეყანაში არ ფიქსირდება. ვერ იჯერებენ უკაცრავად და ვერ იჯერებენ დასავლეთ ევროპაში, რომ შეიძლება ბავშვმა, მშობელმა ბავშვისთვის განვადებით გამოიტანოს ტელეფონი, ან რაღაცა მსგავსი გაჯეტი, რომელიც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი არ იყო აქამდე. ამიტომ უკაცრავად ჩვენ დავხვდით უფრო მომზადებულები ამ თვალსაზრისით, ვიდრე ის ქვეყნები. ამიტომ მათ მიერ სკოლის ჩაკეტვა ჩათვალეთ, რომ ეს იყო აბსოლუტური გაჩერება, როდესაც ჩვენთან რაღაც დონეზე მაინც თუნდაც იოტის დოდენაზე წინ ხდებოდა ნაბიჯების გადადგმა უკაცრავად. არა, იდეალური თემა შეეხეთ და ვართ ჩიხში შესულები ის ადამიანები და იმედი მაქვს რომ მცირესობაში არა შეხედე ეკა რა მდგომარეობა მე ცალსახად გადაწყვეტილი მაქვს და ჩემს სულს არ აქვს ტელეფონი, მაგრამ ჩვენს ახლობელ ბავშვებში რომლებმაც არ უყიდეს უკვე ბავშვები დაითხრუნენ, იმიტომ რომ როდესაც მიდის სკოლაში და ხედავს რომ ყველას აქვს და თან როგორც კი ახალი გამოდის იმ წუთში
ცდილობენ და ყიდულობენ ახალს ახალ მოდელს. ეს ბავშვი საინტერესო ფაქტი ისევ აი ევროპას რადგან ვეხებით, აი საფრანგეთმა იცით რომ კანონი შემოიღო, რომელიც დაკავშირებული იყო ტელეფონების აკრძალვასთან სასკოლო სივრცეში და იცით რატომ შემოიღეს? იმიტომ რომ იქ საჭირო გახდა და სხვა ქვეყნებში საჭიროც კი არ არის, იმიტომ რომ საერთოდ არ აქვს ბავშვებს დაწყებით საფეხურზე უბრალოდ არ აქვს. ეს ძალიან საინტერესო ამ თემას აუცილებლად შევეხებით. ჩვენი სტუმარი იყო თინათინ ცერცვაძე. მოკლედ, თუ გინდათ რომ ბავშვებს ვერბალური კომუნიკაცია შეუნარჩუნდეთ, როგორმე უნდა ჩავრთოთ სხვადასხვა სახის კლუბებში. არაფორმალური განათლება არის ჩვენი ხსნა, როგორც მე გამოვიტანე. დაასკვნე, მე კი გემშვიდობებით ამით ნახვამდის რეკლამის დროა ჩვენს ეთერში.